მოგესალმებით გოგა TV-ზე ასპირინის გამოყენების 920 გზა. მაშასე ის ახალგაზრდავებს კანს. ასპირინი შეიცავს სილიცილის მჟავას, რომელიც უხდება კანს, ამცირებს სიცილეს, შავწერტილებს, აკნეს და შეშუპებას. აშორებს ლაქებს. ლაქებს ასპირინი მარტივად ერევა. უბრალოდ წაუსვით ლაქაზე და დაელოდეთ შედეგს. აშორებს ქერტლს. ასპირინი ძალიან ეფექტურია ქერტლის და მშრალი კანის საწინააღმდეგოდ. შველის მწერის ნაკბენს. ასპირინი აგრეთვე ეფექტურია მწერის ნაკბენების სამკურნალოდ. ასუფთავებს ყვავილის ქოთნებს. იგი ეფექტურად გამოიყენება წმენდისათვის. აღადგენს თმისფერს. ქლორიანი წყალით მას აშორებს ბზინვარებას და ნატურალურ ფერს. ასპირინი კი დაგიბრუნებთ ამ ყველაფერს. აქროპს უსიამოვნო სუნს. ასპირინი ეფექტურია ყველანაირი უსიამოვნო სუნის საწინააღმდეგოდ. აფრთხობს კოღოებს. ასპირინის გამოყენება აგრეთვე შესაძლებელია კოღოების საწინააღმდეგოდაც კი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.